კარტომაცო გადაწყვიტა რომ ჩვენს მოქალაქეებს შესთავაზოს დაცვა გარყვნილებისგან თუ არ ვიცი LGBT პროპაგანდას ეცახიან ოღონ თან ტრანსგენდერებისგან იცავენ რომ მოკლედ დედა იყოს мама мама იყოს აქ საინტერესო ის არის რომ ისინი ითხოვენ ოპოზიციისგან სასწრაფო აზრის გამოხატვას და ჩართვას ამაში და ოპოზიცია საშკარად დიდად არ ეხალისება. ერთადერთი ჩვენ ვართ, ვისაც არ ეზარება. არ ეხალისება. დანარჩენები რატო? სიმართლე გითხრათ, ერთის მხრივ უნდა უპასუხო და რაღაცები უთხრა, მაგრამ ხო, მაინც არ ეხალისებათ. თქვენ რა აქვთ პოზიცია? როგორც არაფერზე არ გააჩნიათ პოზიცია, ამაზეც არ აქვთ. ბევრი ოპოზიციური პარტია კეკლუცობს და არ უნდა რომ ამ თემაზე რომ სიმართლე ილაპარაკოს და რომ უთხრას მართლა რასაც საქმელია ოცნებას, მე არ დააბრალონ რაღაცები, ხო, ბევრს ეს კომპლექსი აქვს. მაგრამ აი რეალურად რა უნდა ელაპარაკო ამ თემაზე? რა უნდა უთხრა, როცა კანონ პროექტიც არ არის ჯერ, ხო? და გეუბნებიან რომ მოდი მელაპარაკე. და რა უნდა ელაპარაკო? კანონ პროექტი უნდა მოიგონონ იმაზე, რომ ბახში და სკოლაში დაიცვან ბავშვები, რომ ტრანსგენდერი არ შევიდეს და სქესი არ გადაუკეთოს. აი როგორ ხედავთ ამ საკითხს? ჩართული ხართ უკვე და რაში ჩაერთეთ? სანამ კანონს არ ვნახავ, მე ერთადერთი სურვილი მაქვს, რომ ვნახო ის ადამიანი ქართულ ოცნებაში, ვინც იყო ბავშვობაში ისე რა LGBT პროპაგანდის მსხვერპლი და შარს გადაეყარა. და ახლა შესაბამისად, როგორც კეთილშობილ ადამიანს, უნდა სხვა ადამიანები იხსნას ამ ორ გითხრათ, გაუგებრობის. ამაზე გეტყვიან რომ მაშინ არ იყო ჩვენ რო პატარები ვიყავითო და ახლა არისო და სოფლიოში საფრთხეაო. უბედურება ხდება ოღარიბოშმა, უბედურება ევროპა ამერიკაში. ანუ ზოგადად მგონია რომ მანამდე სანამ სხვისი უკანალის დაცვას მოინდომებ, რაღაცნაირად საკუთარი გამოცდილება თუნდაც ეს წარე იყოს და არც თუ ისე ტკბილი მოსაგონარია ამ თემასთან დაკავშირებით, უნდა თქვა საჯაროდ რომ დაგიჯერონ. თორე სხვანაირად მე მგონია რომ დამაჯერებლობა აკლია ქართული ოცნების ამამბავს და გულწრფელობა აკლია, იმიტომ რომ ნუ არ მგონია რომ ახლა ქართველი კაცი ფიქრობდეს რომ თავრობა იმისთვის ჭირდება რომ შემთხვევით ვიღაცამ არ LGBT-ოს და ამისთვის აირჩია თავრობა რომელიც ზედა ეფარება და არ მიუშვებს LGBT-ებს პროპაგანდისტვის ასო საქმე. ის სასაცილო გეღიმებად მეც შეიძლება მეღიმებოდეს, მაგრამ პროპაგანდა ისე მუშაობს, რომ ბევრ ადამიანს შეიძლება მიაჩნია, რომ იმიტომ არ გახდა დღეს საქართველოში რაღაც ნაწილი LGBT, რომ აი მდინარაძე იცავს. პროპაგანდა მუშაობს. იმედზე მიდის გაქანებული პროპაგანდა და საზმაუშიც კი ისეთი რეპორტაჟი იყო იმ დღეს, რომ რა ვიცი. ხო, თქვენ კოლეგებს თქვენ ჩემზე კარგად იცნობთ და მედიის სპეციფიკა მოგეხსენებათ, რომ სიმართლის ლაპარაკი არ არის საქართველოში. არის პოლიტიკური ინტერესების გატარება, რომ ვიღაცა პოლიტიკური პარტიის შესაბამისად მე საერთოდ არ მიყვირს, რომ ვიღაცის პოლიტიკურ ინტერესს ატარებს რომელიღაცა მედია. უბრალოდ აი მგონია რომ ძალიან სამარცხვინოდ გამოვიყურებით, რომ ერი რომელიც რა ვიცი აი ეტიდან იწყება ჩვენი ისტორია გადაურჩით ყველას და ყველაფერს და 2024 წელს ვიბრძვით იმისთვის რომ პროპაგანდით ტვინი არ მოგვიწამლონ და LGBT არ გავხადონ. აი ეს არის ამ დიდი ქართული ერის ბრძოლის შედეგი აი ეტიდან მოყოლებული ფარნავაზიდან მოყოლებული ბოლოს და ბოლოს საბოლოო ჯამში მიდის ხურდავდება იმაზე რომ 2024 წელს ვიბრძვით იმისთვის რომ შემთხვევით არ გაგვაპირასტონ. აი ეს აბა არანორმატიული ლექსიკა არ გვინდა ჩემს გადაცემაში. ეს სიმართლე ხო ეს არის? მაინც არ გვინდა ამ ლექსიკის გამოყენება არ გვინდა ჩემს გადაცემაში. ხო, იცით რა არის? ძალიან ისეთი შეშფოთებული ლაპარაკობს დინარაძე და ღარიბაშვილი, რომ იქნებ შეხვდეთ და გამოკითხოთ რატო არიან ესეთი შეშფოთებული. აი მე მგონი უფრო მაინც დინარაძეს ჰქონდა შეშლილი სახე ბრიფინგზე. ბრიფინგი რო გამართა. ასეც ისულილეს რომ დაგავალებინ რომ თქვი. ისეთი შეშფოთებული იყო რომ არ გიცდიათ რომ გაარკვიოთ რა უჭერს. როგორ ახლა დინარაძესთან მე მივიდე და უთხრა რომ მართლა LGBT პროპაგანდის გამო იბრძვით, ახლა თქვენ მეთქი მე და ბატონ მამუკას არ გვაქვს ეგურთიერთობა რომ ექსისულელები ერთმანეთს ველაპარაკოთ. მე სერიოზულად მაგას ვერ მეტყვის ახლა რამეაც მომითხრას რომ იმისთვის რომ ხალხი არ რაღაცა უკაცრავად ნორმატიული ლექსიკისთვის არ გავიმეორებ, არ მოხდეს ჩვენ შემოგვა კანონიო, ანუ აი კანონით ვიცავთ იმას, ანუ რო ადამიანებმა საკუთარ სხეულს რამე არ უქნან და არასათანადოდ, არა ნორმირებულად ქართული ოცნების აზრით არ გამოიყენონ. მე ეს არ შეიძლება ჩემი აზრით ამაზე სერიოზულად ვილაპარაკო. ხო და როგორ აი როგორ უნდა შეხვდეთ განხილვაში? აი კი, ითხოვს. აი შეიძლება მოუწოდოთ ვინ ხართ ხო ეს ადამიანი? კი, ვეკითხები, რაც თქვენი თერთვე ვეკითხები, ვინ ხართ ეს ადამიანი, რომლებიც ბავშვობაში ასე იმითი რა ქვია
LGBT პროპაგანდა ტვინი გამოგირეცხეს და ცუდი საქმე გააკეთებინეს. თქვით რა გუწფელად აღიარეთ თქვით რომელია თქვენ შორის რომ იმ ადამიანის და მივიღოთ ინფორმაცია. პრინციპში იუმორია ხა რაზეც თქვენ საუბრობთ ეს არის რაღაცა რომ იუმორისტული გადახვევა მაგრამ სერიოზულად რო ვთქვა. სერიოზულად არ თქვენი როგორ წარმოგიდგენთ ამ თემაზე ამათთან მუშაობ. არა ეს თემა არ არის არაფერი თემა. საბოლოო ჩემი აზრით კანონ პროექტი შემოიტანე რომელიც მედიის თავისუფლებას შეზღუდავს. ეს იქნება. თორე ანუ ის ჩვენ კანონ პროექტი შეტანილი გვაქვს კაცო მართლა თუ იმ LGBT პროპაგანდას ებრძვის თავარი პროპაგანდისტები არიან ქოცები. მაგათმა შემოიტანეს გენდერული კანონები, ზოგადად ქალს და მამაკაც სიტყვა გენდერი დაარქვეს ქოცებმა. მაშინ როდესაც ეს ნიშნავს LGBT-ის პლას და აქეთ 100 რაღაც 107 თუ რაღაცას შეიძლება კიდე არის მომატებული. აი წარმოიდგინეთ რომ ეს 107 სხვადასხვა გენდერის ერთობლიობა, სხვადასხვა რაღაც ერთობლიობა ჩვენ განმარტავთ როგორც ქალი და კაცი. მაგალითად ხალბატონ ნინო წილოსანი არის გენდერული საბჭოს თავმჯდომარე. მას რო უთხრა შენ LGBTQ რაღაცა რაღაცის უფროსი ხარო, შეურაცხყოფად მიიღებს. იტყვის რომ მე ქალი და მამაკაცის კომიტეტის თავმჯდომარე ვარ. სინამდვილეში არის. ხო და სინამდვილეში სიტყვა გენდერი სხვა რამეს ნიშნავს. ჩვენმა ქოცებმა, ჩვენმა ქართულმა კანონმდებლებმა სხვანაირად განმარტეს და განმარტებით ნიშნავს ხალს და მამაკაცს, ქართული განმარტებით და დანარჩენი სამყარო ამას როგორც ამ 106 თუ რაღაცა გენდერის ერთობლიობად განიხილავს. ახლა ვინ არის პროპაგანდისტი? ეს სიტყვა ქალის და მამაკაცის ხოთქო ხშირება და არ ყვა ქალი და მამაკაცი. გენდერი არ შეჭდება აქამდე რა ქალი და მამაკაც არ ვაქმევდით და შენ თუ ეს უაზრო ჩემოგაქ. ამაზე დიდი პროპაგანდა. აი სტუდენტებს აკითხებ იმაში იურიდიულ ფაკულტეტებზე პირობითად, სადაც რავი ამ სისულელე სწავლობენ. რო რაღაცა შენ ქალს და კაცს გენდერს ეძახი, ვიღაცა რო დაინტერესდეს და აღმოაჩინოს რა არის გენდერი და უცბად გულმა გაუწიოს იქით, მაშინ რა შვებით? ანუ თუ ჯერ ხო როგორ შეიძლება მართლა LGBT პროპაგანდა საერთოდ რამე საღაზრთან ახლოს იყოს ტერმინთა ერთობლიობა. აი რას ნიშნავს ეს არაფერს. მაგრამ თუ რამე შეიძლება ნიშნავდეს, მე ეს მოუძებნე. მე ვერ მივხვდი ვერაფერს, რაც შეიძლება ნიშნავდეს LGBT პროპაგანდა. არც იმის მჯერა, იმიტომ რომ მე ახალგაზრდა ადამიანი ყოფილვარ, თინეიჯერიც ყოფილვარ, ბავშვიც ყოფილვარ. მოგატყუებთ თუ იტყვით, რომ არ ვიცოდი ბავშვობაში LGBT თემის არსებობის შესახებ. ყველია ეს ა ნუ მაგრამ რო გითხრათ რომ ამის გამო ჩემზე ამა რამე გავლენა იქონია ან მე ჩემს ამეგობროზე ვინ ამ ასეთი გავლენა იქონია მე ასეთ ადამიანს არ ვიცნობ ბოლოს და ბოლოს ხალხი პორნო საიტებზე შედის და იქ რაღაცა ზოგჯერ არც თუ ისე სათანადო პორნო შეიძლება მოხდეს თვალში რა ამის გამო ადამიანები ორიენტაცია სხვა რიცხვია ეს ხო ყველასთვის ცხადია მაგრამ თუ მართლა პროპაგანდაზეა საუბარი პროპაგანდა მოგიყევით რომ ქოცები არიან პროპაგანდისტები ეს ტერმინი რას ნიშნავს ალბათ ამით უნდა დავიწყოთ ამის განმარტებით რომ მოვთხოვოთ ქოცებს რას ნიშნავს მათი აზრით პროპაგანდა პროპაგანდა რავი გეტყვიან აგერ კანონს შემოიტანენ და მილიონ რაღაცას მოიფიქრებენ ნუ ანუ ძალიან ცუდია რომ მედია არადევნებს თვალს ჩვენ საკანონმდებლო ცვლილებებს ჩვენ 9 წლის წინ შევიტანეთ ეს კანონი ვიცოდით რომ ამას დიზამდნენ საბოლოო ჯამში და ეს რო არებლატავად ბევრი და სხვისხვის ჩვენთვის არ დაებრალებიათ LGBT პროპაგანდისტობა შევიტანეთ კანონი მათ მიერ მიღებული კანონის გასაუფლებლად ხარებაშვილი ხო მაშინ და უთხარი და დაგვიჭირეთ ხარ კაცო ხო თქვით ქალი ქალია კაცი კაცია ხო იძახტი ამას მაშინ რა შუაშია ეს გენდერის ხსენება რა შუაშია ანტიდისკრიმინაციულ კანონში სისულელეები რაც გიწერია რა შუაშია ის რაღაცა გენდერის შესახებ კანონი არსებობს კიდე. გენდერული კომისია რა შეშა გადაუკეთოთ ხალბატონ ნინოს კომისიას ახალი და დავარქვათ ქალის და მამაკაცის კომისია. ამ ყველას ვეუბნებოდით. და არაო. და ანუ იცინოდნენ ამაზე. ხალხი ძალა მაგალითად ხარს გვიჭერდა თავის დროზე, მაგრამ მათი მიღებული კანონია. თვითონ იღეს ეს კანონები ყველაფერი, მაშინ ბაქტალღაზე იყვნენ მოგეხსენებათ. ხო და ახლა სხვა საბრალები. აი როგორ უნდა მოვიქცეთ? ხო ძალიან მარტივია რომ მედიამ თავდაცვის ნაცვლად ჩვენ მაგ ძირფასმა კოლეგებმა ნაცვლად იმისა რომ პირსი წყალი აქვს ჩაგებული და ხმას არიღებენ. კაცო, იქით უნდა ეძახონ LGBT პროპაგანდისტები. მოდი, მე ამაში უნდა ამყვეთ, იმიტომ რომ მართალი ვარ. იმიტომ მე ერთადერთი ვარ და გირჩი ერთადერთია, ვისაც ტკიცებულება აქვს. იმისი რომ სირამდვილეში არნაირ LGBT პროპაგანდას არ ებძვენ ესენი, თვითონ არიან LGBT პროპაგანდისტები. რასაც ებძვენ, ეგ გამოხატვის თავისუფლება თქვენი. ოღონდ ამას ნიღბავენ ისე რომ თითქოს LGBT პროპაგანდას ებძვია. თვითონ არიან მართლა. ან თვითონ აი შეტანილია კანონი, სადაც ეს პროპაგანდისტული მუხლების ამოღება ხდება და უჭერენ ხარს და უნდა მედიის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა პროპაგანდა რა არის არ ვიციო თქვენ თვითონ თქვით და არა კაცო მე როგორც ვიცი ისე მე უნდა ვიქასოს არ არის პროპაგანდა თქვენ ეხუმრეთ არ ხუმრობ მე არაფერს იაგო მართლა ხუმრობ პარლამენტში კანონების შეტანილი მართლა მაინტერესებს მართლა როგორ უნდა მოვიქცეთ ასეთ სიტუაციაში მე როგორც ტელევიზია მედია და მართლა პოლიტიკა გეუბნებით ეს არის ბოლი ხო რაც აქვს დააყენეს ეს არის ბოლი უნდა გაშიროთ რომ ქართული მოცნება არის ყველაზე LGBT პროპაგანდისტი პარტია იმიტომ რომ არავის ამდენი თავრობებს შორის ჩვენს თავრობებს შორის LGBT თემზე არ ულაპარაკია
სულად ამდენად რო გაწუხებს ეს საკითხი. აი წარმოიდგინეთ რომ სულ ამაზე ფიქრობ. LGBT ხალხზე ფიქრობ, რაღაც არ ის არის სინამდვილეში LGBT პროპაგანდა. ანუ ქართული ოცნება რასაც აკეთებს, რამდენი ხანია LGBT თემაზე ვლაპარაკობთ. მაშინ გეგონება საქმე არ ქონდეს სხვა არაფერი. და არაფრის გამო მიდის ამის ამდენი ტირაჟირება. არაფრის გამო საერთოდ. თუ მართლა გაუქმება კიდე რაღაც გაუქმე შეტანილ გოგეგერ. და შესაბამისად, აი გუნდა უთხრათ. ანუ ის კი უნდა თავი გამო დაიცვათ. ჩვენი ოპოზიცია კი უნდა გარბოდეს და კი უნდა იმალებოდეს. არამედ აი ღიათ უნდა ამბობდეს, რომ ყველაზე LGBT მთავრობა ყავს ჩვენ. იმიტომ რომ მათ მიიღეს ეს კანონი, ეს კანონი, ეს კანონი არ გაუქმეს ეს და იქით უგდებ ბურთს, რომ პენალტი დაგიწყას და რატომ? სად გარბიხარ? ან მართლა წარმოიდგინეთ ახლა ნაცები თავიანთ ინფრასტრუქტურით ქოცებს იქით რო ტენიდნენ LGBT პროპაგანდას. იმის გამო რომ თვითონ მიიღეს ეს ყველაფერი. და სინამდვილეში რავი მართლა ახლა ხوارა ვარ კაცო, ხوارბნელა. მართლა ხო უნდა დაველოდოთ, მოდი დაველოდოთ რასიზამენ და მე ვილაპარაკოთ რას ჩაწერენ ხო საინტერესოა კანონი. თქვენ შეგზღუდავენ ამას ჩაწერენ. ხوارა ამას ჩაწერენ. არა, მე თვით შეზღუდვა გამოვაცხადე დღევანდელი კანონი მაუწყებლობის შესახებ მიკრძალავს მათი განცხადებების გაშუქებას. ხო სავალდებულო ახსრულებაში გაუშვეს სიძულვილის ენა და წაკეზება ხო და მე ვერ უშვებ მათ განცხადებებს, იმიტომ რომ მე კანონი მიკრძალავს ამის გაშვებას, მაუწყებლობის კანონი და ჩვენ არ გაუშვით არც კობახიძის ის რა ქვია, ღარიბაშვილის განცხადება და არც მდინარაძის განცხადება ამ თემაზე, იმიტომ რომ მარეგულირებელმა შეიძლება დამაჯარიმოს, იმიტომ რომ კანონის დარღვევაა მათი განცხადება. მე არ გირჩევდი თვით ცენზურას მარეგულირებელს. არა, ჩვენ ესე გადავწყვიტეთ, რომ ხო თქვენ თუ არ გინდათ კობახიძის გაშვება და მდინარაძის არა, მათი განცხადებები შეიცავს სიძულვილის ენას, კონსტიტუციის ენას, როდის შეიცავდა? კონსტიტუციის მეორე თავს არღვევს და კიდე ანტიდისკრიმინაციულ კანონს არღვევს, ამიტომ ჩვენ მათ განცხადებებს ამ თემაზე ვერ უშვებთ, ვერ უშვებთ. ანუ თვითონ მიიღეს ანტიდისკრიმინაციული კანონი, თვითონ ამბობენ ისეთ რაღაცებს, რომელიც ამასე წინააღმდეგება. ხო და ამიტომ შეიძლება ჯერ უნდა გააუქმონ კონსტიტუცია, ანტიდისკრიმინაციული კანონი, მე მაუწყებლობის კანონი და მე გავუშვებ თეთრში მათ განცხადებებს ამ თემაზე. მოდი სხვა თემაზე გადავიდეთ. ამნისტია, რომელიც თქვენ წამოიწყეთ და რომელსაც მხარდაჭერა ჰქონდა ოპოზიციის ნაწილისგან და ოცნება ამბობდა რომ შევხედავთო რადიკალურად წინააღმდეგები თავიდანვე არ ყოფილან, ხო? მაგრამ იყო ოპოზიციის ნაწილისგან წინააღმდეგობა, იქ ძიმემუხლებით დაჭერილ ხალხსაც უწევდა გარეთ გამოსვლა, ნარკორეალიზატორებს კი არა და ნარკოტიკების დამამზადებლებს და ასე შემდეგ და სამოხელეო დანაშაულზე დაჭერილ კორუმპირებულ ხალხს მაგალითად. ეგ ძიმე დანაშაულებია თქვენი აზრით? სამოხელეო დანაშაული და სამოხელეო დანაშაულის ხარისაც გააჩნია. ნარკოტიკის რეალიზატორი ჩემი აზრით ძიმე დანაშაულია. ყველა უფრო ძიმე დანაშაულია თუ ნარკოტიკების რეალიზაცია? ერთი და იგივე დაახლოებით. როგორ შეიძლება ერთი და იგივე იყოს? ნინო დაფიქრდი. მასშტაბებს გააჩნია. არა, როგორ შეიძლება ერთი ადამიანი, არაკაცო რაშუაში მასშტაბი იყოს კი არა, ძინდეს იყოს ერთი ადამიანი არის რომელიც ნებაყოფლობით რაღაცის ყიდვას გთავაზობს. აი LGBT პროპაგანდასავით მაცნუნესო და ახო მაგას თუ არ იძახი აქაც შენ ნებისმიერი ნების გარეშე არ უნდა გაზიანებს და მეორე არის ყლელობა ერთადერთი სიცოცხლის მოსპობა როგორ შეიძლება ერთ და იგივე იყოს ან ახლოს იყოს ერთმანეთთან ნუ გათანაბრებულია რეალიზაცია გათანაბრებულია რაღაც ერთგვარად სიკვდილის გარდა მე და თქვენ ხო ლაპარაკობთ აგერ ლაპარაკობთ და მოდი ესე შევხედოთ რა ანუ რომელს უფრო დავჯიმით აი აქ რო ხალხი იყოს ახლა და რაღაც საზოგადო დამნაშავეს რა თქმა უნდა ყლელს ხო ყლელს კარგი, რომელს უფრო მეტად დავჯერდეთ, ყაჩაღს თუ ნარკორეალიზატორს? ყაჩაღს, ტერორისტს თუ ნარკორეალიზატორს? ტერორისტს. ანუ ახლა ჩამოყვეთ. რატო ვადარებთ ახლა? იმიტომ ვადარებთ, რომ ორმას, ანუ ლელომ და გახარიებმა თქვენს ეგეთი რაღაცა რომ ჩვენ ამას ხარს არ დაუჯერთო. იმის გამო, რომ ეგო ნარკოტიკების გამსახებლების ამნისტიასაც ეხებაო და ეხებაო იმასო, სამხრეთ დანაშაულს. აი სამხრეთ დანაშაულს მიშას თუ არ ებრძვი კონკრეტულად? და რავი, ახლა სალმე სამადაშვილი მიშას რატო უნდა ებრძოდეს? ცუდი რა გაუკეთა მიშა? და განცხადებას რატო უნდა აკეთებდეს, რომ სამოხელო დანაშაულზე აპაპაპა არ შეიძლებაო? მიშას ეხება გესმის? ეს შეიძლება ეხებოდეს კორუმპირებულ ჩინოვნიკს, რომ მე არ ვიცი რამდენი ასეთი. მიშა მარტო მიშა ხო არ არის, ვინც ციხეში ზის? მე ვიცი და აგიხსნით. რომან გოცირიძე შეიძლება მიშას გამოსაშვებ კანონპროექტს ხელს არ აწერდეს. მართლა აი როგორ გითხრათ, ანუ მთელი ქართული პოლიტიკის პრობლემა ხო ჩანს ამაში? რომან გოცირიძის პრობლემაც ხო ჩანს? თელი 90-იანი წლების პრობლემა ჩანს, რომ ფიზიკურად არ ესმით რას აკეთებენ. რომ ხალხი რომ ნიშა შეყვანილია პარლამენტში, არავინ არ იქნებოდნენ, ვაფშე არავინ. ნიშა რო არ ყოფილიყო. და არგუმენტად ამბობენ ამნისტიაზე უარის თქმას, რომ ნიშა გამოვაო. სამლეში ხო ამას ამბობენ,
საღბა სამოხელო დანაშაულზე უგულავას თანამშრომლები როზი ახალ 3-4 კაცის ის უგულავას თანამშრომლები უგულავა რო გაასამართლეს ეს ხალხი გარეთ იყო მოიხადეს პირობითი საჯელი პირობითი ქონდა ხალხს და მოიხადეს პირობითი საჯელი და უცბად დაჭირდა თავრობას რომ უგულავა დაეჭირათ თადუმაძე რომელიც მანამდე პროკურორი იყო ამ ხალხის გადაიყვანეს უზენაეს სასამართლოში გეპროკურორად და გაასამართლეს ენ და ჩასვა ყველა ციხეში ქალბატონმა პრეზიდენტმა შეიძლება მარტო უგულავა აი წარმოიდგინე რომ ყველაზე ამ ეს თუ ჯგუფური დანაშაული იყო ხა მე ამჯერად მოუწესე სასამართლოსი არაფრის ზოგადად და არც უგულავას არ უწოდებ დანაშავეს მაგათი გადაწყვეტლების საფუძველზე მაგრამ ლოგიკა ხო არსებობს რომ უგულავა არის ძალების გამცემი ორგანიზატორი თავი დანაშავე ხო სიტყვაზე უგულავა შეიძლება პრეზიდენტმა მართლა რო ჭკუა ქონდეს ხა ბატონ სალომეს თავში და ადამიანურობა გააჩნდეს უბრალოდ ადამიანი იყოს მეტი არაფერი აი როგორ შეიძლება უგულავა გამოუშვა გარეთ შეიძლება და მაგ საქმეზე პრიკუმში რო ხალხი მოყვა პირობითი რო ქონდა რომ მოიხადეს და მან მოს პროკურორობიდან მოსამართლეთ აღზევებულმა თადუმაძემ რო ჩასვა ციხეში და დღეს რო სტრასბურგის გამამყნებელი სასამართლო გადაწყვეტლება არსებობს უგულავას საქმეზე რომ არ შეიძლებაო ობიექტური არ იყო ეს კაცი ჯერო პროკურორი იყო მთავარიო და მე რო მოსამართლეთ გადაიყვანეთ პოლიტიკურ საქმეზე რო წერია აი ეგ ადამიანები ანუ დო რატო არ შეეხო ან შეწყალება პრეზიდენტის რატო არ შეეხო ხო მართლა აი როგორი თემა იცი რომ აი ცაზე აწერია ისეთი უსამართლობა და არავის არ ახსოვს გესმის ამ ეს საქმე ყველა მის ის რომ ხალხი ყველაზეს და გამოდიან მისი თანაგუნდელები აი უგულავას თანაგუნდელები და სხვები და იძახიან რომ ეს ხალხი არ უნდა გამოუშვათო უნდა ყველებზე არ არისო პრობლემა იქო არა აქვს პრეტენზია ყველებზე მოსულ ამნისტიებიო წამებაზე მოსულ ამნისტიებიო ყველებსაც ეხება თქვენი ყველას ეხება არ არჩევს ერთი მეოთხედით ეხება ყველას ან იმისთვის რომ სისხლის სამართლეს მუხლებს რომ ჩამოყვე შენ იქ ვერ გაიგებ რომელი ადამიანი რის გამოზის რანაირად ის რამდენად სწორად შეუფარდეს და რამდენად ზუსტი სასჯელი ოდენობით შეუფარდეს მურუსიძეს რომ აი ლელოები რატო არიან სულელები კიდე ნახეთ საკუთარ თავზე როცა თაღლითად გამოაცხადა სასამართლო მურუსიძემ მე ამჯერ არც ხაზარაძის თაღლითობა ამ გადაწყვეტილებით არაფერ შუაში არ არის შეიძლება ხაზარაძი ისე იყოს თაღლითი მაგრამ მურუსიძის გადაწყვეტილებით არა და ამბობენ რომ ჩემი გადაწყვეტილება გაყავდაო არაფერი არ იყო იგი დაგვაბრალესო ჩვენ არ ვართო თაღლითები ამას გაიძახიან სამყაროს გასარგონად და ამავდროულად როცა უნები რომ ერთი მეოთხედით მოაკდეს იმას ვიღაცა სამოხელეო იქნება ეს თუ ნარკოტიკული იქნება თუ ვიღაცა იქნება აპაპაპაო ჩვენო კრიმინალებს ხვალ გაუშვებთ გარეთ ა თურმე მურუსიძე შერო გასამართლებს მაშინ არ ვარ გადა სხვა სხვა სამართლებში ამ გადაწყვეტილების და მოთხოვნის ლოგიკა ის არის რომ ახლა სასამართლო არ ვარ გა თეორიულად ყველა შეიძლება არასწორად ქონდეს მის შეიძლება და კერა ყველა უნდა დაუშვა მოდი ცოტა ჩამოვკლავ უნდა დაუშვა აბარა უნდა ქნა კაცო როგორ შეიძლება ეგ ხდებოდა ამ ქვეყანაში სულ ზვიად გამსახურდი ამას გააკეთა ეგეთი ატიპის ამნისტია კომუნისტებიდან გასათავისუფლებლად რაც დარჩა მერე შევარნაძის დროს გააკეთა ჯაბაი იოსელიანის დაჟინებით იმიტომ რომ მაგსაც ეს არგუმენტი ჰქონდა და საბჭო კავშირი დავშალეთ და ზვიადსაც ეს ჰქონდა ამათაც ეს ჰქონდათ ანუ არგუმენტი რომლის მიხედვითაც მოდი ხალხი გამოუშვათ კაცო გარეთ იმიტომ რომ საბჭოთა სასამართლოს გასამართლებული ხალხი როგორ შეიძლება ჩავთვალოთ რომ ყველა კანონიერად და ყველა სწორად შეეფარდა საჯელი ჩვენ ხო ზუსტად 2012 წელს იგივე გავაკეთეთ დღეს მითხეს ფათაშორის ხოცემა არგუმენტად რომ კონვენციურ მუხლებს არ უნდა ეხებოდესო ამნისტია კონვენციურს კი რა ყველას შეეხო 2012-ში და მურუსიძის დაჭერილი ხალხის უდიდესი ნაწილი თითქმის 2/3 გარე გამოუშვეს ახლა 2024 წელია 12 წელი გავიდა მურუსიძის ამ გადაწყვეტლებიდან ხალხის გამოშვებიდან მურუსიძე ისევ იგივეა და გასაგებია ხოცემი ეუბნებიან რომ აი შეიძლება ისევ კაცრად 25000-მდე არ ახვიდე მაგრამ ორჯერ მეტი ყავს ვიდრე საჭიროა პატიმარი ისევ მურუსიძის და ამნისტია როგორ არის ანუ რა ამბობს ოცნება თითქოს არიდან წინააღმდეგი ამაზე რომ გადავიდეთ საბოლოო ჯამში რა პოზიცია აქვს გახარიას რა პოზიცია აქვს ლელოს ამას ხო არ აქვს მნიშვნელობა მნიშვნელობა ყველაფერსა ოცნებას აქვს უმრავლესობა კი ბატონო მაგრამ მარტო ამათი ხმებით ვერაფერს ვერ გაიგებს ოცნებაში თუ მიიღეს იქ ხო არ მიიღება გადაწყვეტილება ცალკეული დეპუტატების მიერ საკუთარი შეხედულების ამებრ ანუ პარტიულ message box-ში კი და ჩატში რომ ჩავარდება რომ всё მორჩა ვაძლევთ ხმას ამ კანონს მიცემენ თუ არა არ მიცემენ ხო შესაბამისად რას გადაწყვეტს ოცნების ბოსები ეს არის რაღაცის სახელზე ხო წვიტავენ რაღაცა ხო აქტირდებათ იმისთვის რომ გადაწყვიტონ სად ის რომ შენ მარტო ერთ პარტია შეაქა ამნისტიის კანონპროექტი ოპოზიციიდან და სად შეაქ ყველას და ამბობს რომ ჩვენ კონსენსუსი გვაქვს და არ ანუ წინას არჩევნო სპეკულაციებს არ დავიწყებ თუ ხალხს გამოუშვებთ სად ყველა რო გეუბნება ამას სად ერთი პარტია რო გეუბნება ამას აქვს ოცნებისთვის მნიშვნელობა როგორ შეიძლება არ კონდეს იმიტომ რომ წარმოიდგინე სამლეს რასაკეთებ ამითი ამით აკეთებ იმას რომ ხალხს ეუბნები რომ აგერ ხალხო ამნისტიის კანონპროექტი აგერ ოპოზიციური კონსენსუსი თუ ოპოზიცია მოიგო ეს არჩევნები ამნისტია კეთდება
ავტომატურ ნაცებს ხელი აქვს მოწერილი, გირს ხელი აქვს მოწერილი, სტრატეგია აღმაშენებელს ხელი აქვს მოწერილი, ალეკოელისაშვილს ხელი აქვს მოწერილი. ანუ არსებობს კერძო დეპუტატები, აი რომან გოცეძემ არ მოაწერა, მაგრამ ხატია დეკანოიძეს მე მგონი ეყო მაგის ნამუსი, რომ მიშას ამნისტიაზე უარს ვიტყვი, არ უთხოვს. ესმით? და ხელი მოაწერა ფიზიკურად. ჩვენი ამოცანა არის, რომ ოპოზიციაში მათ შორის ამასთან დაკავშირებით ძალიან გასაგები იყოს, ვინ არის ნორმალური ადამიანი და ვინ არის ჩათლახი. და ჩვენ ზოგადად ხალხს, რომელიც აი ესე იქცევა, აი ესე იქცევა, რომ იძახის, რომ მე რო გამასამართლა, ისო რა ქვია, ისო კაი კაციაო, ცუდი კაციაო და ცუდი გადაწყვეტილება იყო, მაგრამ დანარჩენი მთელი საქართველო რო გაასამართლაო, მაგათ ეკუთვნოდა, ეგ არ არის ჩათლახობა? აბა რა ქვია ამას? ვინმე შეიძლება ახსნას ეს პოზიცია? ჩვენი ლანძღვარო დაიწყეს პასუხად. როდესაც ამ არგუმენტს ეუბნები, რა არგუმენტი, კონტრარგუმენტი არსებობს ამასთან დაკავშირებით? საბოლოო ჯამში კი ქართული ესტერების მისაღებია ეს გადაწყვეტილება. მე მაგაში არ გიკამათებით. დღეს ორი თვით გადადეს ამის განხილვა ქოცებმა. და თქვენს რო ჩვენ ამ ორი თვის განმავლობაშიო ვიმჟელეთ ამაზე გუნდი შიგნითო. და ისო რა ქვია, შეიძლება ორი თვით მანამდეც დავიწყოთო, გავაგრძელოთო ამის განხილვა. მე ამჯერა თუ დიდი რაღაცნაირი ზეწოლა არ იქნება, მათ შორის თუ ოპოზიციამ ერთად არ დადგა და არ თქვა, რომ ხალხო თუ ახლა ამ ხალხს არ გამოუშვებთ, ჩვენ მოგიგებთ არჩევნებს შემოდგომაზე და ამნისტიას მოვაწყობთ. ეს უნდა იყოს როგორი message box-ი, ცირო, ყველა რო ამას უნდა იძახდეს. ნაცემი ამას გადაცემას უნდა უწოდოს ოცნებას ეს, რაც მეტი ოპოზიცია დადგება ერთად, იტყვიან რომ აი ეს ყველა ნაცემი. ხო, ოპოზიცია გააჩნია რადისთვის? ეს არ მიიღება ოცნებაში გადაწყვეტილებები, ხო? შენ თუ ერთად დადგები იმისთვის, რომ ნაცემის სიაში ჩაეწერო, მაშინ გეტყვიან, მაგრამ თუ შეგები ერთად, რომ პატიმრები გამოუშვით, ევროპისკენ თუ მიდიხარ, აგე პრემიერი ძახის, რომ გასანახევრებელია რაოდენობაო. თუ ამას ეს გესმის, თუ ამას აკეთებ და წინა საარჩევნო და უბრალოდ რო სპეკულაციებისთვის ადგილს ტოვებ და ადამიანები რო იმედით უყურებენ რომ იქნება ამარჩევნების დროს მაინც რაღაცა ქნა და ცოტა გათავისუფლონ ციხეებიო. ამას რო იმედს უცხრებ იმით რომ რაღაცა სულ სხვა დისკუსია შემოგაქვს, საჯარო მოხელებიო, უგლოვას თანამშრომლები თურმე, როგორ შეიძლება გარეთ იყვნენ? ან ქართულ ოცნებას აი ვერ ხვდები ასე როგორ იმეტებს საკუთარ თანამშრომლებს, იმიტომ რომ ეს ხალხი როგორ ძის, ზიან რის გამო დაასაქმაო პარტიული თანამშრომლებიო. მასე ხო ყველა ქოცი დეპუტატი, მინისტრი, ქალაქის მერიდან, ყველა ხო დასაჭერია. ანუ ჩვენ წარმოვიდგინეთ, დღესაც მასობრივად დასაქმებულები არიან სიპებში, აიპებში, მერიაში პარტიული თანამშრომლები. და რამესიც უგზავნით დღევანდელ საჯარო მოსამსახურე, მე ყოფილი საჯარო მოსამსახურე ვიყავი. და ზოგადად ძალიან მეწოდება ეს ადამიანები. მართლა მასე ვუყურებ, რომ ადამიანები არიან საწოდავები, იმიტომ რომ რაღაცა გიჟობაში მუშაობენ. დოლაც არ ქმნიან, იდიოტო ბრძანებას ასრულებენ და ყოველთვის აბრალებს ვიღაცა ამ ხალხს, რომ თქვენ ხართ ხელისუფლების მონები და არა და ძალიან ბევრი ადამიანი საჯარო სამსახურში არასდროს არ არის ხელისუფლების მონა და ცდილობს, რომ რაღაცნაირად ან არჩევნებზე გამოხატოს თავისი აზრი, ან ადგილზე გამოხატოს თავისი აზრი და ცდილობს, რომ თავისუფალი იყოს და ამ ადამიანებს ჭირდება დახმარება და ხოცები ასაკეთებენ დახმარების ნაცვლად. რომ თავიანთ დღევანდელ საჯარო მოსამსახურებს ეუბნებიან, რომ აი ხელისუფლება ჩვენ რო შეიცვლება, თქვენს დაგიჭერენ, იმიტომ რომ მათი თანამშრომელი უზეთ ციხეში, რომელსაც არაფერი არ დაუშავებია განსხვავებული იმისგან, რასაც დღეს ხოცები აკეთებენ. ამაზე ლელო და გახარები პასუხობენ, რომ საჯარო მოსამსახურების გაშვება არ შეიძლება. 52 კაცია, ზოგი ბორო, მოკლედ უპეს მუგილობაზე, ზოგი რაღაც. რამდენ ადამიანს ეხება ჯამში თქვენი ამნისტიის პროექტი? მაგის დათვლა ახლა შეუძლებელია, მაგრამ რამდენ ათასად, რომ რაც თქვა ბატონმა ირაკლი კობახიძემ, მის ამ სტანდარტთან ყოფილიყო შეთავსებადი ეს ჩვენი კანონი. და მე ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში ამ კანონის ამოქმედების შემთხვევაში 5000 პატიმარი იქნება მაქსიმუმ. ანუ განახევრდება. კი, და საჭიროება გვიდგას ფაქტია. არ ვიცი რამდენად არის ეს შესაძლებელი, ნუ ოცნება გადაწყვეტს ალბათ ორ თვეში შეხედავს, რა უფრო აწყობს არჩევნების წინ ეს ხალხი გამოუშვას და მოიმადლიეროს, თუ ეს ხალხი ციხეში იყოს და მათახლობლებს უთხრას, რომ აი თუ ამდენ ხმას მომიტან გამოუშვებ. კი, მაგას იძამენ ყველა ვარიანტში, უბრალოდ მე ეჭვიმაქ, რომ ეგ არ იმუშავებს. და არც უნდა იმუშაოს ჩემი აზრით. არც უნდა იმუშაოს, იმიტომ რომ აქამდე ხომ მუშაობდა. პატიმრების ოჯახის წევრები დარბოდნენ არჩევნებზე, ეხოცებოდნენ მეზობლებს, ნათესავებს, ახლობლებს, რომ აი ხმები უნდა მიუტანოს ხსნებას, რომ ჩემი შვილი გამოუშვა. რახი გამოუშვეს? ხო, არ ვიცი ხა ესე დეტალურად, რომ გამოუშვეს და ვინ არ გამოუშვეს, მაგრამ 1000 პატიმარი ყავს და ბოლო ამისტიაში ალბათ ვიღაცები გამოუშვეს. ბოლო ამისტიაში მე მონაწილეობდი. ჩემი წვლილიც არის მაგ ამისტიაში. კორონას გამო რომ მოიგონეს ქოცებმა. და მაქსიმუმ 2 თვით ჩამოაკლეს თუ 3 თვით სასჯელი ხალხს. 10 წელი ქონდა მისჯილი, 2-3 თვით სასჯელი ჩამოაკლეს. აი ეს არის ქოცური ამნისტია. რაც ახამდე ვიცოდით. 2012-ის გარდა, 2012-ში ნაცების დაჭერილი ხალხი გაუშვეს. ახლა არის ქოცების დაჭერილი ხალხის დრო. ოღონდ ქოცები თავიანთ დაჭერილ ხალხს უფრო ძნელად გაუშვებენ. ამიტომ არის საჭირო ზოგადად, რომ ადამიანებმა რაღაცნაირად მიხვდნენ იმას, რომ
მარტო ქართული უცდებას არ უნდა მიცენ გარანტია მხოლოდ მარტო ხელისუფლებაში დარჩენის. და სწორედ ამიტომ არის საჭირო ოპოზიციის ჩართვა ამნისტიის კანონპროექტში, ნაცები ამიტომ არის აუცილებელი ამ თამაში, რომ ისინი პირდებოდნენ ხალხს მათ შორის გამოსწორებას და იმას, რომ თუ მოვლენ ხელისუფლებაში ოპოზიცია მთლიანად ხელს არ შეუშლიან ადამიანების ციხიდან გამოშვებას. იმიტომ რომ მათი დაჭერილი კი არ არის ეს ხალხი მინიმუმ. აღარ დაგვრჩა დრო, აი ორი წუთი დაგვრჩა და უნდა კითხოთ მას. რა ზონდა მე? ჯობდა გამიძლებინა საუბარი, მაინც არ გახსოვს თქვენ. არა, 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 უნდა მეკითხა აუცილებლად მოსამართლებთან დაკავშირებით, უცებ ამიოდო. თავში ძალიან დიდი ვნებათაღელოა, როგორ უნდა შემოწუდეს მოსამართლეების კეთილსინდისიერება ამასთან დაკავშირებით, თქვენი პარტია რა სემხრობა, უნდა შემოწუდეს თუ არა? რა აზრი აქვს ამათ კეთილსინდისიერების შემოწმებას, მურუსის სასამართლოს კეთილსინდისიერების შემოწმებას რაში ნარსი აქვს? ან რო რა კრიტერიები პერსონების შემოწმებას დაახლოთ პატიო სამადამიანებისა და ლაპარაკი ანუ მეთაურები თქვენ ხო სულ ლაპარაკობთ როგორ შეიცვალოს სასამართლო კოლეგებსთანაც ლაპარაკობთ ამაზე ხშირად გითხრათ რომ აი ამაზე უნდა შეთანხმდეს ოპოზიცია როგორ შეიძლება როგორ იცვლება სასამართლო ხო თქვენი აზრი მაინტერესებს აი ესეთი კეთილსინდისიერების გადამოწმების ესეთი ფორმა მიგაჩნიათ სწორად კეთილსინდისიერება აუცილებელია სასამართლოში და თუ რამით უნდა მოწმდებოდეს, კვალიფიკაციაც კი არ უნდა მოწმდებოდეს იმდენად, რამდენადაც კეთილსინდისიერება. უბრალოდ ცინიკური არ არის ახლა რომ მურუსიძეს შემოწმო კეთილსინდისიერება. უბრალოდ ხო ეს დაცინვა არის. ეს ხო სერიოზული პროცესი ვერ იქნება. ანუ მურუსიძეს შეიძლება მივცეთ იმის გარანტიები, რომ არ დავიჭერთ, იმიტომ რომ ჩვენ არავის დაჭერა არ გვინდა არც მურუსიძის კლასის მასალას. მაგრამ სისტემიდან რაღაცა კეთილსინდისიერია უნდა გაუშვა. სისტემიდან ხო უნდა გაუშვა რაღაცა ფორმით არა? სისტემიდან რაღაცა ყველაზე ოდიოზური, ყველაზე კორუმპირებული მოსამართლები, რომელზეც ვიცით რაღაცეები, თუნდაც დაუსაბუთებელი ქონება, როგორ უნდა გაუშვათ მოსამართლები? უბრალოდ იმას წმენდას ხო არ გამოაცხადებთ არა? ჩვენ არ ვაცხადებთ წმენდას, ჩვენ სხვა გეგმა გვაქვს მოსამართლებთან დაკავშირებით. ჩვენ გვაქვს გეგმა, რომ მოსამართლები ავირჩიოთ, ხალხმა ერჩიოს საკუთარი მოსამართლეები, საკუთარი. ვინც უკვე არიან იმას რას უსამ? ისინი სიკვდილამდე იქნებიან, როგორც ბევრი, რა ვიცი, უადო მოსამართლეა, ხო? პენსია უკვე სწორად. არა. მე წარმოიდგინეთ ესეთი რაღაცა. მე მინდა არსებობდეს დღევანდელი სასამართლო სისტემის კონკურენტი. ხო არის სისტემის სასამართლო? აი დღეს მეხუთე ტალღაზე ვარ თუ მეოთხეზე. აჰა. რეფორმების. ბოლო სამი ტალღა მურუსიძე ყავს. კიდე ჩატარდება რაღაცა ტალღა, ენჯეოშტიკები კიდე მოაწყობენ და კიდე მურუსიძე შეკერავს ამას, მოეფერება თავზე ხელს გადაუსვამს და ისევ მურუსიძეს აერჩევენ. იმიტომ რომ სამჯერ ეს მოხდა. მე ხო ამისივედათ ვერ ვიქნები. და ამიტომ ფეხებზე მკიდია სახელმწიფო სასამართლო. უბრალოდ ვამბობ რომ მოდი ავირჩიოთ დამატებით. ავირჩიოთ არჩევითი მოსამართლეები და შემოვიღოთ ნაფიცის საჯულები. ბრალდებულის და უბრალდებულის უფლება იყოს, რომ მისი საქმე გაარჩიოს მურუსიძემ, მისი საქმე გაარჩიოს არჩევითმა მოსამართლემ, თუ მისი საქმე გაარჩიოს ნაფიცის საჯულები. ანუ ასე ნელა-ნელა დატოვოთ თამაშგარე მურუსიძე. არა, დანარჩენი ვინც მოვიდა, ნიშა რომ მოვიდა, ხო დახსნა მოსამართლეები. ხო დანიშნა თავისი მოსამართლეები. ხოცები მოვიდნენ, მოინდომეს დახსნა. მურუსიძეს მოხსნაც უნდათ. მაგრამ ენჯოებმა თმები დაიპუტეს. არა, ინჟინერს აბრალებენ ხო? არა, აბრალებენ ფაქტია, კაცო. ანუ, კაიგაცია მურუსიძეო, კარგიო მაშინ ბიძინამ და გადაიბირა მურუსიძე და ჩაისვა ჯიმეში. არა, მას უბრალოდ ხო ენჯება მაშინ თქოს, რომ აი ეს დევნის ფორმა არ უნდა კონდეს ამას, რომ აი ესეთი რაღაცა წმენდა დაიწყო, ეს პროცესი არ არისო სწორი. ხო და მაშინ დაგინა, ხო არ უწმენდია და ხო დატოვა ყველა ბიძინა. ხო. მაგრამ ან ეს ხო უნდა მოგწონდეს, რაც მოხდა. ან უნდა თუ ამბობდე რომ შევწდი. და ვინმეს უთხავს ამ ქვეყანაში შევწდიო? რომელ მენჯოშტიკი გამოსულა და უთქვამს რომ შევწდით, იდიოტები ვიყავით, რომ მურუსიძეს ბალეშიკობდით. აი ამის თქმას რა უნდა? ხო იყო ასე? ხო არ ვწდები მე? მე ხო არასოდეს არ ბალეშიკობ. თქვენ არ გაინტერესებთ ეს დისკუსია, არ არის თქვენთვის საინტერესო ეგრეთ წოდებული ვეტინგი. მე წარმომიდგენია ზოგადად, მე ჩემთვის არასაინტერესო არის დისკუსია, რომელიც მიზნად ისახავს მურუსიძის გამოსწორებას. და დღევანდელი სასამართლოს უკეთესად ნელოს გემონებით მოწყობას. არაფერ შუაში არ. სავარაუდოდ მის გაშვებას ისახავს მიზნად და არა გამოსწორებას. მის გაშვებას ისახავს. მურუსიძის, იმიტომ რომ კეთილსინდისიერების ტესტს ვერ გაივლის ალბათ მურუსიძე. გაივლის. აქამდე შენი აზრით არ ქონდა გავლილი და ისე იყო იქა? აქამდე სადმე ეწერა კანონში რომ არაკეთილსინდისიერი უნდა იყოს მოსამართლეო. ამერიკამ უნდა დაასანქციოს მოსამართლეო, ეს სადმე ეწერა? ხო არ ეწერა?